მიმღებლობა პრობლემასთან შეგუება და კორონავირუსთან ერთად ცხოვრება. ეს ის ძირითადი საკითხებია, რომელიც მცირეწლოვანი ბავშვების მშობლებმა უნდა იცოდნენ. თუ როგორ უნდა მოიქცნენ უფროსები პატარებთან ურთიერთობისას? მეცხრე ახს ესაუბრება ფსიქოლოგი ცირა ბარქაია. უფრო მეტი ვნახეთ ვრცელ ინტერვიუში, რომელიც ცირა ბარქაიამ დღეს მეცხრე ახს მისცა. მოგესალმებით, ქალბატონო ცირა, მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ World Vision საქართველოს ადრეულ ასაკში ბავშვის განვითარების პროგრამის კოორდინატორი, ფსიქოლოგი, ინკლუზიური და ადრეული განათლების სპეციალისტი, ქალბატონი ცირა ბარქაია. დიდი მადლობა, რომ გვერთვებით, დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, ამ პანდემიის ფონზე და ქვეყანაში შექმნილი ესეთი სტრესული ვითარების ფონზე, როგორ უნდა მოიქცნენ პირველ რიგში მშობლები? მოგესალმებით, მაია, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ჩემით და კიდევ ერთხელ მექნება შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად ის რეკომენდაციები ან რჩევები ან თუნდაც ის რაღაცა განწყობილებები მეც გავაზიარო ხოლმე თქვენი ამ შემთხვევაში თქვენი ეთერის საშუალებით. ძალიან მნიშვნელოვანია დაგეგმვა, ძალიან მნიშვნელოვანია კონტროლირებადი დროის და კონტროლირებადი სივრცის განსაზღვრა. მე ვარ სახლში, ამ სახლში ვიცავ ამ და ამ წესებს, მე ვიბან ხელებს, მე ვგეგმავ დღეს, მე ვგეგმავ კვირას, პერსპექტივაში მაქვს აღებული რაღაცა პერიოდი, რა პერიოდის განმავლობაშიც მე აი ესეთი ტიპის ფუნქციონირება მომიწევს. ასევე ამ პერსპექტივაში შეიძლება აღიღო კიდევ რაღაცა შუალედური პერიოდი, სადაც ვთქვა, რომ აი ამ პერიოდში კიდე შეხედავა და აი ამ შუალედურ პერიოდში გადავაფასებ ეს ვადა, კიდევ გადაიწევს ახალი ვადა ავიღო, აი ამ უჩვეულო კონტექსტში საფუნქციონიროთ, თუ პრინციპში უკეთესად არის ჩვენი ყველა თელი სამყაროს ამბავი და შეიძლება ეს ჩემი ვადა უფრო დიდხანს მქონდა განსაზღვრული, ვიდრე ასე არის. მერთმოქმედს ესე იყოს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის მაქსიმალურად კონტროლირებადი გავხა, მაქსიმალურად კონტროლირებადი გავხადოთ სივრცე და დრო იმ თვალსაზრისით, რომ ამ პერიოდში დავგეგმოთ, გავამდიდროთ და შეიძლება ცუდი სიტყვაა, მაგრამ არასწორად ეს შევეგუოთ, ანუ მივიღოთ, რომ დღეს ახლა ამ სიტუაციაში ვართ. როდესაც მივიღებთ, რას ნიშნავს დღეს ამ სიტუაციაში ყოფნა, მე უკვე გადავდივარ მეორე ეტაპზე, როდესაც ვიწყებ ამ მოცემულ სიტუაციაში ფუნქციონირებას. ჩვენ სპეციალისტებიც ამისკენ მოგვიწოდებენ, რომ ჩვენ ვისწავლოთ კორონავირუსთან ერთად ცხოვრება. ცხადია, ვთქვათ, ვიღაცას უფრო მარტივად გამოსდის, ვიღაცას უფრო რთულად. რა არის ყველაზე მთავარი სირთულე ამ შემთხვევაში? ის, რომ ვთქვათ, მიმღებლობა გვაქვს ცოტა სუსტი, თუ ის, რომ დაუშვათ დავიბენით და რაღაცნაირად ვთქვათ, ჯერ კიდევ სათანადოდ ვერ შევძელით, ვთქვათ, თუნდაც იმ საფრთხეების გააზრება და იმ რეკომენდაციების დაცვა რისკენაც როგორც მინიმუმ არის მოწოდება იგივე ჯანდაცვის სპეციალისტებისგან. ერთია, რომ ვისწავლოთ კონტროლი, ვისწავლოთ დროის მართვა, მაგრამ რამდენად ვახერხებთ ამას და რამდენად გამოგვდის? რა არის მთავარი სირთული ამ შემთხვევაში? და ყველაზე რთული და ყველაზე დიდი გამოწვევა არის რაღაცის მიღება. მაგალითად, იმ წესის მიღება, რომელიც წესიც უნდა დავიცვათ. ან დამოკიდებულება, უფრო სწორად, ამ წესის მიღებამდელი რაღაცა შუალედ, რაღაცა წინარე დეტალი არის ხოლმე, რომელიც არათვალსაჩინოა ერთ შეხედვით, რომ რამდენად მაქვს მიღებლობა იმისადმი, დაუშვათ, რასაც მეუბნებიან, ხო? რა რჩევასაც მაძლევენ, რა მითითებასაც გვაძლევენ. ანუ მაქვს მე ამისადმი მიმღებლობა, თუ მე ამისადმი მიმღებლობა მაქვს, მაშინ მე გადავდივარ იმაზე, რომ ეს განვახორციელო. თუ ამისადმი მიმღებლობა არ მაქვს და რაღაცა ჩემი მოსაზრებები გამაჩნია რაღაც საკითხთან დაკავშირებით, შემდეგ უკვე ამაზე არ გადავდივარ. ამიტომ ალბათ ყველაზე რთული და ყველაზე დიდი გამოწვევა სწორედ ეს წინარე კომპონენტი არის, რამდენად ვიღებ ამას და სასურველია უბრალოდ რომ ყველა ვიფიქროთ ამაზე, რომ რატომ არ ვიღებ იმას, რომ უნდა დავიბანო ხელები? რატომ არ ვიღებ იმას, რომ უნდა დავჭე სახლში? სახლში უნდა დავჭე და ამითი ვიზრუნო ჩემ თავზე და სხვა საყვარელ ადამიანებზე. ეს პრინციპში ყველანაირად მნიშვნელოვანია, ხო? ეს მნიშვნელოვანია ჩვენი როგორც ასე ვთქვათ ხორციელი ადამიანებისთვის და მნიშვნელოვანია ჩვენი როგორც სულიერი პიროვნებებისთვის, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაცნაირად
დაველაგოთ ერთ წინადადებაში, რაღაც რაციონალიზაცია გაუკეთოთ, როდესაც ვამბობთ რომ ფსიქოლოგები, რაღაცის რაციონალიზაცია მოვახდინოთ, ხო? ეს ნიშნავს, რომ დაველაგო ჩემი მოსე, მაგალითად ჩავიწერო, დავწერო, დღიური გავწერო, ჩანაწერი გავაკეთო, წავიკითხო ჩემი მოსაზრება, რა ვიფიქრე, რას ვფიქრობ ამის შესახებ და აი რა არის ის, რაც მე თვითონ შემიძლია ჩავანაცვლო აქ. არ შემიძლია არ ეკითხოთ, აი უშუალოდ ბავშვების ქცევები. ალბათ აკვირდებით, ალბათ გაქვთ რაღაცა მონაცემი, აი იცვლება თავისთავად ხადია, მაგრამ აი რა ტიპის ქცევები ანაცვლებს მათ, ასე ვთქვათ, ჩოულ ქცევებს, ასე აი ამ შემთხვევაში. როცა შეიძლება ეს პატარები ვერ იაზრებენ, რა ხდება, მაგრამ ხვდებიან, რომ რაღაც ისე ვერ არის, როგორც აქამდე იყო. აი რა ტიპის ქცევები უყალიბდებათ და რითი გამოხატავენ თუნდაც პროტესტს, ხო? ხა მათი მხრიდან შეიძლება რომ დავარქვათ, ვთქვათ, მათ შეცვლილ ქცევას პროტესტი. სხვათა შორის ამ მხრივ მაინც აქვს მნიშვნელობა რაღაცა იმ ასაკობრივ პერიოდებს, რა ასაკობრივ ასე ვთქვათ კატეგორიაზე ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ, ხო? ყველაზე კარგი ადრეული ასაკის ბავშვების შემთხვევაში ყველაზე კარგად შეგვიძლია მათი რეალური განწყობილებები დავინახოთ მაშინ, როდესაც ისინი თამაშობენ. ანუ რას თამაშობენ? მაგალითად, როდესაც 4-5 წლის დანზემოთ ბავშვები უკვე როლურ თამაშებს როდესაც იწყებენ, ხო, რაღაცა კონკრეტულ რაც მოусმენიათ, რაც უნახავთ, რაც თავიანთი წარმოსახვის მიხედვით დაგეგმეთ და განახორციელეს, ეს არის ის თამაში, რომელშიც ჩანს ის აქტუალური საკითხი, რომელიც მათთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ, რას თამაშობენ, როგორ თამაშობენ, როგორ გამოხატავენ, მაგალითად, როგორ გამოხატავენ თოჯინასთან დამოკიდებულებას, ხო? ის თუ თოჯინას ეუბნება, რომ ჩქარა დაიბანე ხელები, თორე კორონავირუსი დაგემართება და მოკვდებიან ასე შემდეგ, ეს შეიძლება ჩვენთვის იყოს საყურადსაღებო, რომ მოდი, აბა რა შემიძლია მე ხა სხვანაირად გავაკეთო ჩემ ბავშვთან მიმართებაში, რომ მას შფოთვითი დამოკიდებულება კი არ ქონდეს და ნეგატიურ განწყობილებას კი არ უშვებდეს ამ კორონასთან დაკავშირებით. არამედ როგორ ჩავანაცო მაგალითად ის, რომ თუ დავიბან ხელებს, მე დაცული ვიქნები, მე და ჩემი თოჯინა რო ვიცავთ ხელებს, ამიტომ ვარ დაცული. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებაა ამ ურს შორის, იმიტომ რომ ის ჩემს ტვინზე, ბავშვის ტვინზე მოქმედებს, როგორც დააქტიურებს შფოთვას და აქტიურებს ნეგატიურ განწყობილებებს, ხოლო პირიქით შემთხვევაში, როდესაც ვიცი, რომ თუ დავიბან ხელებს, მაშინ დაცული ვარ, ეს აქტიურებს სიმშვიდეს და სტაბილურობის და უსაფრთხოების განცდას. ადრეულ ასაკის ბავშვებს იმიტომ უსვამ ხაზს, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც ბავშვები ითვისებენ უნარებს. ამ დროს აი ცოტა 6 წლიდან ზემოთ უკვე მოდის, რომ რაღაცა სკოლაში შედიან და კონკრეტულ ცოდნას ითვისებენ, ხო? მაგრამ ამ პერიოდში არის კი, რა თქმა უნდა, ადრეულ ასაკში ითვისებენ გარკვეულ ცოდნას, მაგრამ ეს არის პერიოდი, როდესაც კონკრეტული უნარები ვითარდება, ხო? ვითარდება მეტყველება, ვითარდება ემოციური რეგულაცია, ვითარდება ქცევა, ქცევის თვითრეგულაცია, სხვადასხვა უნარები, ვითარდება როგორ ვიწყებ აზროვნებას, როგორ სვამ შეკითხვებს, როგორ ვაკავშირებ, ასე ვთქვათ, რაღაცა საკითხებს ერთმანეთთან. რაც ყველაზე მთავარია, წამყვანი არის ადრეულ ასაკში წარმოსახვა. ანუ ჩემი წარმოსახვა, ბავშვის წარმოსახვა, უბრალოდ ბავშვის წარმოსახვა არის ძალიან წამყვანი სტრატეგია თავისი, ასე ვთქვათ, ქცევის. არის კიდევ ისიც, რომ შეიძლება ბავშვი მაგალითად არაფერი არ თქვან, არაფერზე არ გველავდნენ ერთი შეხედვით. ხმას არ იღებდნენ, მაგრამ თუ დაუსვამთ მაგალითად შეკითხვას, რომ რას ფიქრობ კორონავირუსთან დაკავშირებით, როგორი განწყობილება გაქვთ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ან რას ფიქრობ, როდესაც რა განცდა გიჩნდება, ან რა ემოციას გრძნობ, როდესაც ხედავ მაგალითად, რომ ბევრ ადამიანს პირბადე უკეთია. აი ამ შემთხვევაში იქ რა პასუხებით მოდის იმ კონკრეტული ბავშვებისგან, იმის შესაბამისად შეგვიძლია გავცეთ პასუხი. მეტყველო, თუ ბავშვი მეუბნება მაგალითად, რომ ვიღაცას თუ პირბადე არეკეთება, ალბათ იმას ვიღაცა დაიღუპება, ანუ ამას იმიტომ უსვამ ხაზს, რომ ზოგადად ბავშვები საკმაოდ პირდაპირები არიან ხოლმე, როდესაც აი ამ რაღაცა შფოთვას გამოხატავენ, ხო? სხვათა შორის ეს კიდევ უფრო გამოხატულად შეიძლება დავინახოთ აი 6 წლიდან ზემოთ ასაკის ბავშვებში, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი ვარკვლავთ ამის თქმა მინდოდა ძირითადად თქვათ იგივე რასაც ვეცნობით, ხო, ახლა ბავშვებთან მიმართებაში, რასაც საუბრობენ თუნდაც ჩვენი ახლობლები, მეგობრები, თუნდაც რაც სოციალური ქსელით ვრცელდება, ძირითადი პრობლემა მე რაც შევხედე არის ის, რომ ბავშვები ვეღარ გადიან გარეთ, ვერ თამაშობენ და მე ბევრი მომისმენია, რომ აუ როდის დამთავრდება ეს კორონა, რომ გარეთ გავიდეთ,
ვითამაშოთ. ეს აი უფრო გამახვილებული აი ჩაკეტილობისკენ. ანუ არის თუ არა ესეც ერთგვარი თქვა სტრესი, რომელიც უნდა დაიძლიოს ბავშვებში და რანაირად შეიძლება რომ თქვა მესმის რომ ეხა მით უმეტეს კარგი ამინდები დაიწყო გამოზაფხულ და რთულია ბავშვი გააჩეროს სახლში, მაგრამ ნუ ეს არის ის ვალდებულება, რომელიც უნდა შესრულდეს თუ გვინდა რომ უარესობისკენ არ დავიდეს ვითარება. აი ესეთ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? თამაში არის ძალიან სერიოზული წამყვანი ფორმა ადრეული ასაკის ბავშვისთვის, რომ განვითარდეს და რეაბილიტაცია მოახდინოს რაღაცა პროცესებისგან, თერაპიული პროცესი გაიაროს. ზედა ასაკის ბავშვების შემთხვევაში, ხო, უფრო მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ, უფრო წამყვანი ხდება რაღაცანაირად დაველაპარაკოთ, ავუხსნათ რა ხდება და ვიყოთ გულწრფელები ამ პროცესშიც, რომ ბავშვებს უთხრათ, რომ მე ძალიან მესმის და ძალიან რთულია, შენ რო ეხა გარეთ ვერ გადიხარ ეზოში, იმიტომ რომ მეც მინდა მაგალითად ჩემს მეგობრებთან ერთად გავდიოდე, მაგრამ აი ხა ჩვენ მე და შენ ორივეს გვიწევს ერთად სახლში ყოფნა ამადა მიზეზების გამო, რომ ვიზრუნოთ ჩვენ თავზე და ვიზრუნოთ სხვებზე. შეგვიძლია გავიდეთ აივანზე და ჩავყლაპოთ სულთა ჰაერი თუ აივანი გვაქვს. ეს ამ შემთხვევაში დაგვაძლევინებს აი ამ რაღაცა სულთა ფიზიოლოგიური თვალსაზრისით უჭირდება, ხო, გარეთ გასვლა გაზაფხულია, ეხა დ ვიტამინს უნდა ვიღებდეთ მზისგან და ნუ არ არის ადვილი, ნამდვილად არ არის ადვილი. და ესევე შეგვიძლია ვესაუბროთ ბავშვებს უთხრათ, რომ ეს არ არის ადვილი, მე მესმის რომ შენ ამას განიცდი, მეც განვიცდი ამას. ჩვენ შეგვიძლია მოვიფიქროთ, ნუ ეხა არსებული ამ 4 დღის განმავლობაში ვერაფერს ვერ მოვიფიქრებ ცხადია, იმიტომ რომ დავემორჩილოთ კანონს. მაგრამ ალბათ ამ 4 დღის მერე ისევ დაუბრუნდებით იმ ჩვეულ каранტინის რეჟიმს, რა ცნაური каранტინის რეჟიმს, საკარანტინო რეჟიმს, რომ 9 საათამდე შევძლოთ ისევ გარეთ გასვლა, რომ ამ შემთხვევაში გავიდეთ გარეთ, მაგრამ დავიცვათ დისტანცია ერთმანეთისგან, რომ გავისეირნებთ მე და მაგალითად ჩემი შვილი, დავიცვათ ერთმანეთისგან დისტანცია, რომ შემოვალ სახლში დავიცვათ ის წესი, რაც დასაცავია ჰიგიენურ თვალსაზრისით. ანუ ფორმულირება სა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ის კი არ უცხრეთ, რომ თუ გახვალ გარეთ, შეიძლება შენ გახდე ვირუსის წყარო, ან შეიძლება შენ გადაგედოს რაღაცა და მერე მოსავლელი გახდე. არა. ეხლა ჩვენ სახლში იმიტომ ხდებით, რომ შენ და მე დავიცვათ საკუთარი თავები და სხვები, საყვარელი ადამიანებია და ბაბუა, რომელიც ჩვენთან ერთად დაუშვათ ცხოვრობენ. ან ის ბებია და ბაბუა, რომელიც ჩვენთან ერთად არ ცხოვრობენ და ძალიან გვენატრება, მაგრამ ამითი ზრუნავთ ჩვენ მათზე. ანუ ძალიან ინდივიდუალურად შესაძლებელია აი ამ უშუალო კომუნიკაციის დამყარება ბავშვებთან. ესე დაჯდეს ვიღაც სპეციალისტი და აქედან ელაპარაკოს ბავშვებს, ან აქედან ელაპარაკოს ყველა მშობელს, ცხადია, ეს არ იქნება ეფექტური. ეფექტურების ის, რომ აი ეს, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, მაქსიმალურად ინდივიდუალური, მაქსიმალურად ინტიმური გახდეს იმ საყვარელ ადამიანებთან, ვისაც ზრუნავთ ჩვენ.